შეიძლება მეგობრებო ყველას კარგი ამბები მინდა გითხრათ. ჩვენ ნებართვა მივიღეთ, რომ ქართული ანბანით, კერძოდ ნუზარ ლატარიას აღდგენილი ანბანით, ეხლა მე გაჩვენებთ რომელ ანბანზე საუბარი, განვიხილოთ ქართული ანბანი, მეგობრებო, და მე ძალიან საინტერესო ხალხი გავიცანი, სხვათა შორის აი ამ ანბანით, ამ ანბანზე არის საუბარი. Გუშინ სხვათა შორის ძალიან საინტერესო ქალბატონი გავიცანი, ასეთი რომელიც ასე ანბანით მუშაობს, და ჩვენ დავამდგინეთ, რომ მისი აზრით, ესე იგი, ეს წყობა 1-დან 9-მდე, 1-დან 0-მდე, ხო? უნდა იყოს 1-დან 9-მდე, რომელიც მე შემდეგ კოდით ჯდება 1-1-ში, და ეს ვისაც ესმის იმისთვის საუბრობ ახლა. 1-1-ში, 2-2-ში, 3-3-ში და ასე შემდეგ, მეგობრებო, და ჩვენ ვიღებთ სულ სხვა სქემას ქართული ანბანისას. აი, სხვა სქემა ქართული ანბანის შემდეგ მიგვინიშნებს 94-ზე, და 94 არის კოდი, რომელიც ხსნის დროს, ჩვენს დროს. აი, ეხლა მაგალითად, ვინც დაინტერესებული ხართ ქართული ანბანით, იმიტომ რომ ჩვენ მეფე ნარიმანმა მოგცა კურთხევა და ჩვენი კითხვის ნიადაგზე დაგვრთონება, რომ ჩვენ აი ამ ანბანით ვიმუშაოთ. აი ესე გითხრა. ქალბატონი მადონას მეშვეობით ჩვენ ზუსტად მივახციეთ იმას, რომ ქართული ანბანი უნდა იყოს თვალსაჩინოდ. ქალბატონი ელენეს მეშვეობით ასევე გავიგეთ, ანუ რომ მეფე ნარიმანი თურმე სულაც არ არის წინააღმდეგი ამ ანბანის განხილვის. ასე რომ ჩვენ გადავწყვიტეთ დაინტერესებულებმა შევიკრიბოთ, ვისაც ქართული ანბანი გვესმის, ვისაც უკვე გახსნილი გვაქვს ანბანი, მეგობრებო, შევიკრიბოთ საჯარო ბიბლიოთეკაში და ჩავატაროთ ლექცია. აქ ექნება ყველა ადამიანს, ვინც მოვა ამ ენით, ანუ ამ ანბანით, და დაინტერესებული იქნება, რომ თავისი ვერსია წარადგინოს და განვიხილოთ ეს საკითხები, მაშინ დაპლიუსით მომწერეთ პირადში, თუ საჯაროდ არ გინდათ გამოჩენა, მომწერეთ პირადში, მეგობრებო, და ჩვენ შევიკრიბოთ ისიც, მომწერეთ რომელ დღეს გაწყობთ თქვენ, რომ აი თავისუფალი რომელ დღეს გაქვთ, რომ შევიკრიბოთ და აი ეს დღე დავნიშნო და ისე გავაკეთო, რომ ყველას შეიძლოს მოსვლა და არა მხოლოდ რამდენიმეს. ანუ ჩვენ შევთანხმდეთ ერთ დღეზე და კერძოდ ადგილმდებარეობა იქნება საჯარო ბიბლიოთეკა, იმიტომ რომ არის იქ შესაძლებლობები, რომ ცნობიერებაში განვითარების მოყვარულებმა იქირაონ ოთახი, იქირაონ არა, მიიღონ ოთახი, და იქ შემდეგ ექნებათ იმის საშუალება, რომ აი ეს განხილვა მოაწყონ, თუნდაც ლექციის სახით, თუნდაც უბრალოდ წარდგენის სახით. აი მაგალითად, მე წარადგენ ჩემს ვერსიას, სხვა წარადგენს თავის ვერსიას და ყველა წარადგენს თავის ვერსიას, და შემდეგ ვიბჭობთ იმაზე, თუ რომელი შეიძლება იყოს კონკრეტულად უფრო სწორი ფორმა, ანუ ლოგიკის მიხედვით, ხო? აი ეს არის ყველაფერი, მეგობრებო, რაც ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ როგორც ჩანს, გამოჩნდა ნარიმანის კარზე, რომ ქართულ ანბანს სერიოზულად ვერ იღებს ქართული საზოგადოება. ის კი არა, არც კი იცის, ძალიან უმეტესობა არც კი იცის, რომ ქართულ ანბანს აქვს 40 ასობ გერა. აი, ნუ მოკლედ, ეხლა ქართველი რომ ქართველს სასაცილოდ აიგდებს იმაზე, რომ ქართულ ანბანს 36 ასობგერა ქონია თურმე, და არ ვიცოდიო, რომ კიდევ სხვა ასობგერები დაემატაო, ეს უკვე დიდი ტრაგედიაა ჩვენს ქვეყანაში, მეგობრებო, ამას გავთიშავ ეხლა. დიდი ტრაგედიაა, და მინდა გითხრათ, რომ ეს ტრაგედია ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. მე არ მიკურს იმ ადამიანებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ცნობიერება წაგვართვა ჩვენ ერთ დროს შევარდნაძის სისტემამ, და ჩვენ ამ ცნობიერებას ისევ უკან ვიბრუნებთ. რითი?
ისევ ცნობიერებით, ისევ განხილვით, ისევ ერთმანეთთან საუბრით, ისევ ერთობით, ხომ? ამიტომ მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე გქონდა ის ბრძოლა, რომ ქართული ანბანით უნდა ვიმუშაოთ თუ არ უნდა ვიმუშაოთ, უნდა იყოს თუ არა ქართული ანბანი, თვალსაჩინო თუ არ უნდა იყოს, უნდა დაამხიოთ ქართული ანბანი თუ აღვადგინოთ და ახლა გაირკვა, მეგობრებო, რომ ქართული ანბანი უნდა აღდგეს. ანუ ჩვენ პირისგან, რომელიც გვაძლევს კურთხევას, რომ შენ ამ ანბანით, ამენით ვიმუშაოთ, ამენაზე ვილაპარაკოთ, მეგობრებო, პირდებით, რომ სულ მალე ქართული ენა გაიმართება. ნების, უფლის ნებით და ჩვენი ძალისხმევით, ანუ ჩვენი აქტივობით, ხო? ბევრი ადამიანია ვიცი საზღვარგარეთ, მე მინდა მათ ვუთხრა და ვურჩიო, რომ აი ჩვენ ამ საჯარო ლექციას საჯაროდ ვერ გამოვაქვეყნეთ, მე მგონი, არ ვიცი იქ როგორი სიტუაცია იქნება, რამდენს მოუნდება, რომ საჯაროდ ისაუბროს, რამდენს არა. ამიტომ მე ვთხო ყველა ადამიანს, ვინც საზღვარგარეთ ხართ და მუშაობთ ქართული ანბანით, გამოგზავნოთ ინტერესი, გამომიგზავნოთ, რომ დაინტერესებული ვარ და მე პირადში ვეცდები, რომ გავუგზავნო ის შედეგები, რაც მივიღეთ, ვთქვათ, იმ ლექციის შედეგად, ხო? ანუ ვინც დაინტერესებული, ამიტომ რომ ვინც არ არის დაინტერესებული, მას თავზე არ უნდა მოვახვიოთ არავინ ჩვენი ანბანი. ჩვენ ვინც ვისაც გაგვეხსნა, ვინც ვიცით ამ ანბანის ფასი, მნიშვნელობა, სიდიადე, რა ვიცი, ძალიან მაგარი რაღაცა არის, მატრიცა არის, ყველაფერი არის, გონებას ხსნის, გონებას ანვითარებს ხდებით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვინც უკვე ამ დონეზე ვართ, რომ აზროვნება დავიწყეთ ამ ანბანის, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ვინც ჯერ ვერ დაიწყო, იმიტომ რომ მათაც გაიხსნება დარწმუნებული ვარ. მე ვფიქრობ, რომ ვეცდები მე პირადად, რომ ყველას გავაგებინო, ანუ დამწყებებს ისეთი რაღაც მოუძებნოთ, რომ დამწყებებს გავაგებინოთ ამ ანბანის შესახებ, თუ როგორ იმუშაოთ. იმიტომ რომ მესმის, იმიტომ რომ ეს ადვილი არ არის ამ ანბანის გაგება, მეგობრებო, თავისით. ვიღაცამ თუ არ აგიხსნა, თუ არ მიგითითა, რომ აი ეს ესე გააკეთე და ნახე რას მოგცემს, თქვათ, ხო? განტოლებების სახით, ხო? ამიტომ ვეცდები, რომ ყველაზე იოლი ფორმა მოვძებნო მე იმ ადამიანთათვის, ვინც დაინტერესებულია, ოღონდ ჯერ არ გახსნია ამ ხრივ თვალი და შემდეგ ამ ადამიანებს დავეხმარო იმაში, რომ გაიხსნათ და აიხილოთ თვალი ქართული ანბანის მეშვეობით. ხო, აი მაგალითად დედაჩემის მაგალითზე, ვიცი უკვე როგორ რა უნდა აუხსნა, როგორ უნდა მიუთითო, რომ აი დაიწყო დედაჩემას და ესმის, ანუ თანდათან ეხსნება, ხდებით? და ამიტომ არ არის ეს არაფერი მეჯიკ, ანუ არაფერი სირთულეს არ წარმოადგენს, რომ ქართულმა ანბანმა თქვენთანაც დაიწყოს უკვე გახსნა. ამიტომ ვფიქრობ პოზიტიურად, რომ თქვენ შეძლებთ ყველა, ვინც ჯერ არ ხართ ამაში ჩახიტული, რომ ქართული ანბანით დაიწყოთ აზროვნება. ანუ გარდა მეტყველება უკვე შემდეგი საკითხია, როდესაც ადამიანები მიაღწევენ წარმატებას, როდესაც იმეტყველებენ ამენით, ხო? ამიტომ, მეგობრებო, ყველაფერი კარგად არის, საუკეთესოდ, ანუ საქართველომ აღადგინა ისე ქართული ანბანი. ყოველ შემთხვევაში ის ცნობიერება, რომ ქართული ანბანის აღდგენა მოინდომა, ასევე კალენდარული მნიშვნელობით ჩვენ ქართული ანბანის მეშვეობით შეგვიძლია და როგორც ადრე ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ, ისე გავაკეთოთ და არა ვიღაცის გაკეთებული კალენდარით ვიმხელმძღვანელოთ, არამედ ჩვენი ანბანის მიხედვით გაკეთებული კალენდარით, რომელიც არის უზუსტესი. ხო, ამაში მეცნიერები ჩავერევით, ყოველ შემთხვევაში ენათ მეცნიერები, ფილოლოგები, ამ ანბანზე ვინც მუშაობს, ის ხალხი და დაინტერესებული ყველას ნებისმიერ ადამიანს გაქვთ იმის საშუალება, რომ დამიკავშირდეთ, მითხრათ, რომ მეც მინდა დავესწრო ამ ლექციას და დაგპატიჟებთ, ანუ პირადში დაგპატიჟებთ, საჯაროდაც გავაცხადებ, რომ როდის იქნება ეს ლექცია და შეგიძლიათ, ნუ რამდენი ადამიანი დაეტევა, ჯერ არ ვიცი რომელ ოთახს დაგვითმობენ, მაგრამ იმის ნიადაგზე სურველები, ვინც გამოჩდებით და ვინც მეტყვით, რომ აი კვირას ან შაბათს ძალიან მე ამისთვის, მე ვეცდები, რომ იმ დღეს
დავგეგმო და დავჯავშნო ეს ოთახი და შემდეგ ამას გააგაცნობთ მე თუ რამდენი ადამიანი დაეტევა ამ ოთახში და შემდეგ მოხდება უკვე გადანაწილება იმის მიხედვით თუ ვინ უკვე წარჩინებული მოწაფეა ამ ანბანით და ვინ ჯერ არა აი ამის მიხედვით გადანაწილება და ვეცდებით რომ დავუყოთ ეს დღეები რომ დამწყებთათვის და უკვე სწავლულთათვის ჩატარდეს ლექციები. ხო. ეს იყო და ეს, მე ძალიან მიხარია ამის შესახებ, რომ ნარიმანმაც თავის მრევლს განუცხადა თანხმობა, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ნუგზარ ლატარიის მიერ აღდგენილ ქართული ანბანით, იმიტომ რომ კონკრეტულად დავაკონკრეტეთ ეს კითხვა და ზუსტად კონკრეტულად გაგვცა პასუხი, რომ კი ეს ანბანი არის დასაშვები. ანუ ნუგზარ ლატარიის მიერ აღდგენილი ქართული ანბანის მიხედვით, მეგობრებო. ასე რომ გელით, ველით თქვენს კომენტარებს, ეხა ვინც გავიცანი, ვინც ამ ენაზე საუბრობს და ჩვენ ერთმანეთს გავუგეთ და ჩვენ მოხსნით ერთმანეთს, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ენაზე საუბარი ძალიან ლამაზია, მეგობრებო, და ავსაუბრდეთ, ავლაპარაკდეთ ამენით ერთ ენაზე გასაგებად მაღალ სიხშირეებზე ავიდეთ და შესაბამისად საქართველოს გავაბრწყინოთ. ასე რომ გემშვიდობებით ახლა მეგობრებო, მიყვარხართ და მომავალ შეხვედრამდე.